Sărăm și dobi să pierd apire terșia sa informația gamoșeba cronica drisa halambeb sau poțerțoa de gagațnob. Mama valiț lidan muzica lui scolebis pedagogeb schel pasigaizer de batami și să repcala kismerma dris muzica lui scolis pedagogeb tanșa hodrisa scanat schada. Revaz la rezi sa halobis mesa mesa muzica scola și gamartul și hodra scala kismerta nertat meris mod gile nino lomite de aistro. Rustau schem tonel ma pire masa sau lebes culturi sa dat zeclta dațui sa ministros regionebis actorului proiectis parglep și ahali muzica lui instrument. Avarautot procentulat momoaz dan, helpasebi albat ormuz datne samuz dat procent de gaz debat. Tu tvar tole bangauzi așu am dgomul obam scolasta, matcat moi tăp sierteuli instrumente, nahed ki debat, fegom dgomari obașie zoka dat instrumente, tu tam odiule buliaris, canahleba snișnaus instrumente bisas. Și am dăgăsit gândul de analogiul situației. Mă trece să concert dau să arăt ce vreau să iau și să iau. Dar mi-am mătul pe gata ușa de pauză. Săt, masă ule blepsat, ce ule blepsat. Este ti cărgi pauză bisa artistuiz. Și în școli sunt trecăris să le niște lume între. Mi-am dat culturii să ministrăm să orchestră instrumente bigamu. O da, și în școală să șerdoie instrumente bigamu. Calix am zonul băs bine. Didi mătul pe gata ușa de tam istuiz. Tocmai și am dăgăsit gândul de am proiect și culturii să ministrăm proiect și romanii teli să cartulos mașta. Trasa Kalakis Meri, David Gikia, Pirueli Sajaro, Skolis, Pedagog, Epsheftas, Skolo, Infrastructuris, Ketil Motroba, Daganat, Lebi, Sistema, Shigan, Horcele, Bulitul, Lebi, Roisiri, Tadi, Sagit, Rebi, Razet, Pedagog, Makalakis, Mertașa, Hodraze, Gama, Hulas, Kulat, Reba, Garda, Misa, Saubari, Kalakši, Mimdinare, Infrastructurul, Da, Social, Ursagit, Repsheho, Shahodra, Erti, Satis, Kamelo, Bashi, Dialogis, Režim, Mimdinare, Opta. Interesul e omertan și hotra de saubar, n-am dulat, vi saubret calacși arsebul infrastructurul probleme bze, agretul ganat le bispero și amoci probleme bze, da im proiect ebze, romel saciru arom gan hoțiel des, merma curat ca bitmogu smidam, harta cera și ocupirta. Rustaui Sakrabulom, dres ori atas tothmet itzelis bugeti da amtkica romelis, 88 milion, ora 81 atas ekusasi larit gani sazgura. Akedan Rustauma transferi sahi centraluri bugeti dan 4 milion, 81 atas 400 lari miigo. Deputate maori atas tothmet itzelis bugeti hmata umravlesobit miiges. Nu ხილეთ როგორც წლევანდელ ბიუჯეტში ცვლილებები, ასევე დავამტკიცეთ მომავალი წლის ბიუჯეტი. Მე მომავალი წლის ბიუჯეტში გამოყოფთი ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს, როგორიც არის ინფრასტრუქტურული პროექტები. Მე მინდა რუსთაველებს უთხრა, რომ ამ ბიუჯეტით გათვალისწინებულია კვლავ შიდა ეზოების მოწესრიგება, მოასფალტება, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ეხება ეზოების, ასე ვთქვათ, კეთილმოწყობას. Ასევე გამოყოფთი ძალიან წარმატებულ პროგრამას, ეს არის ამხანაგობების პროგრამა. Თქვენი ცით, რომ რუსთავში არაერთი წელია უკვე ეს პროგრამა ფუნქციონირებს და საკმაოდ წარმატებითაც, ვინაიდან თავად მოსახლეობა არის ჩართული, როგორც პრიორიტეტების განსაზღვრის თვალსაზრისით, ისე მის განხორციელებაში. Მიღებული იქნა დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე 2014 წლის ბიუჯეტის ბიუჯეტი. Რეალურად ჩვენ ამ ბიუჯეტის მიღებამდე გავიარეთ პროცედურები, რომელსაც ითვალისწინებდა მოქმედი კანონმდებლობა. Მხარი დაეჭირა წარმოდგენილ ბიუჯეტის პროექტს, რომლის საერთო პარამეტრა შეადგინა 34 მილიონს გადააჭარა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს კალკულაციათა საწყისი პარამეტრისათვის საკმაოდ მაღალი პარამეტრია იმის. Საკრებულოს თავმჯდომარემ კახა გურგენიძემ და საზოგადოებრივი საბჭოს ხელმძღვანელმა ლეილა აფციაურმა რუსთავის მეორმოცე ბაღში დამატებითი ჯგუფი გახსნეს. Ფართის რეაბილიტაცია საკრებულოს წევრმა და ბიზნესმენმა თემურ ქოქიაშვილმა უზრუნველყო. Საკრებულოს თავმჯდომარის განმარტებით 2014 წელს პრიორიტეტული სწორედ ბაღების რეაბილიტაცია იქნება, რათა მსურველთა მოთხოვნები სრულად აკმაყოფილდეს. შეხვედრის შემდეგ პატარებმა საახალწლო საჩუქრები ბავშვთა საფეხბურთო სკოლის აღსაზრდელებისგან მიიღეს. Საკმაოდ სასიამოვნო ღონისძიებას, რომელიც თავად ბავშვების ორგანიზებულია, მე-ორმოცე ბაღში დღეს გაიხსნა ახალი ჯგუფი. Საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ყველაზე ნომერ პირველი საზრუნავია საბავშვო ბაღების კეთილმოწყობა,
ჩვენ ვარაუდობთ რომ მომავალი წლიდან დაიწყება საბავშვო ბაღების ფართომასშტაბიანი რეაბილიტაცია იმ ინფრასტრუქტურით რაც გაგვაჩნია თქვენიცით ამ პრობლემის შესახებ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ბავშვი ვერ დავაკმაყოფილეთ და აუცილებელია რუსთავში ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობას ჩვენ ამასაც ვარაუდობთ რასაკვირველია პროექტები მზადდება პატარებთან ერთად ზეიმობთ ახალი ჯგუფის გახსნას მე მინდა გითხრათ რომ აი ეს რაც ხდება დღეს ეს უნდა იყოს როგორც ვირუსი გადამდები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კეთილი ადამიანია ამ ქვეყნად. უბრალოდ არიციან რომ შეიძლება ამ სიკეთით დიდი სიხარული მიანიჭონ სხვებს. რაც გააკეთა ჩვენი საკრებულოს წევრმა, თემურ ქოქიშვილმა, რომელიც აი ამ შესანიშნავი ჯგუფები გააკეთა და ეს პატარა ბავშვები გაახარა. გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული დღეს ჩვენთან რუსთავში ბაღების ფართები, შეიძლება ასე ითქვას და ბატონმა თემურმა ჩვენმა საკრებულოს წევრმა კარგი საქმე გააკეთა და მე მინდა თქვა რომ არიან ადამიანები ვისაც აქვს ამის საშუალება და არიციან რა გააკეთონ. მაგრამ აი ეს არის კარგი მაგალითი იმისა თუ რა შეიძლება გააკეთდეს და რა შეიძლება რომ გააკეთოს ადამიანმა მომავალი თაობისათვის. საქართველოს მასშტაბით ყველა საჯარო და კერძო სკოლაში სახელმწიფო არდადეგები დაიწყო განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გადაწყვეტილებით სასწავლო პროცესი 2014 წლის 20 იანვარს განახლდება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანებით 2013 წლის 24 დეკემბერს საქართველოს მასშტაბით დაიწყო ზამთრის არდადეგები. რუსთავის 26 საჯარო და 12 კერძო სკოლაშიც დაიწყო არდადეგები, რომელიც დასრულდება 2014 წლის 20 იანვარს. რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრში ტრადიციული საახალწლო წარმოდგენები იწყება 25 დეკემბერს 12 საათზე. რუსთაველი პატარებისთვის მაკნატუნა დაიდგმება. სპექტაკლის სცენაზე ჰოფმასის ზღაპრის მიხედვით რეჟისორმა ლევან სვანაძემ დადგა წარმოდგენის ნახვის საშუალება რუსთაველ მაყურებელს 6 იანვრამდე ექნება. გიგა ლორთქიფანიძის სახელობის რუსთავის თეატრი 25 დეკემბრიდან მართავს საახალწლო სპექტაკლს მაკნატუნას, რომელიც ძალიან უყვართ ბავშვებს. სპექტაკლები გაგრძელდება 25 დეკემბრიდან 6 იანვრის ჩათვლით. არის ძალიან სახალისო, ფერადი და ბავშვები ალბათ გაგიჟდებიან, ისე მოეწონებათ და ყველას ურჩევ რომ მოვიდეს და ნახოს. ძალიან საინტერესოა და სახალისო. რუსთავის ისტორიულ მუზეუმში საშობაო გამოფენა მოეწყო მხატვართა გაერთიანება გამამ გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს ახალი ნამუშევრების შესთავაზა. 2013 წლის რიგით მე-6 შემაჯამებელი გამოფენა ქალაქის მერის კულტურის სახლისა და გამას ორგანიზებით მოეწყო. საღამო მუსიკალურად ჯგუფმა დესპანმა გააფორმა. ეს არის შესანიშნავი საშობაო გამოფენა. მე მინდა მიულოცო რუსთაველ მხატვრებს დღევანდელი გამოფენა. 2013 წელს ძალიან ლამაზი გამოფენები ჰქონდათ, თემატური გასვლითი, სულ ერთი კვირის უკან თელავში ჰქონდათ გასვლითი გამოფენა, რამაც ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია. საერთოდ რუსთაველი მხატვრები ძალიან ღირსეულად, ძალიან ამაყად ატარებენ პროფესიონალი სახელს და ძალიან ლამაზად ეფერებიან ქალაქს. ეს მე-6 გამოფენა ისე სხვათაშორის კარგად გრანდიოზულად ჩატარდა, იმიტომ რომ ხალხმა, ქალაქ რუსთავმა და რუსთავის საზოგადოებამ გაიცნო ჩვენი მხატვრების ნამუშევრები, ამათ შემოქმედება და მე ნამდვილად მოხარულია ჩვენი კოლექტივი მოხარული, იმიტომ რომ მართლაც რომ აი საზოგადოება მოდის. თეატრი ბრავო 25 დეკემბერს ჯგუფ ამაკილას შემოქმედებით საღამოს უმასპინძლებს. მუსიკალური ჯგუფი მსმენელის წინაშე განახლებული რეპერტუარით წარსდგება. საღამო 20 საათზე დაიწყება და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში გაგრძელდება. რეგეი მუსიკის მოყვარულებს კონცერტზე დასწრება უფასოდ შეეძლებათ. ბრავო 25-ში საღამოს 8 საათზე იქნება რეგეი საღამო, ასე ვთქვათ, ჯგუფი ამაკილას. ხოლო ჩვენ ცხადია, ნუ საათნახევრიანი 2 საათიანი დაახლოებით პროგრამა იქნება, მაგრამ ამით ყველაფერი არ დამთავრდება. საღამო გაგრძელდება, ბუნებრივია. მე იმედი მაქვს, რომ
nemsverchea agdeb khol ak imdeni khalkhi ikneba. Programas ra cheheba da ushat repertoars. Es repertoari aritsis cher qol shemtkhoshi aravin. Na darsmonebuli ro saintereso ikneba smenelistvis. Socar Georgia Gazik Aheti Ganscha de Basaurceleps Rustaui Serui Centri Gilotav de Damdek Shobahal Telsta Gaptrilept. Catra de Daitavit Gazis Meurneu Bashi Arsebulius Optrobis SB Ardaușat Arastandartului Gazis Halsatrobis Kamokaniba. Gazis Agritrus Halsatrobi Damut Mebulion Daikina Sak Standardismir. Arisar Geblot Ara licenzire Buli Iuridul de Pizicuri Piris Momsahurebit. Kamartulum Dgomareu Bashi Koniet Sakomle de Saventilatio Archebi. Armia Tot Umetval Ureod Chartuli Gazis Halsatrobi Damat. Arsebuli ჩამკეტი ონკანები. Არ დაუშვათ ბავშვები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები გაზდანადგარებთან და დანადგარების ჩამკეტ ონკანებთან. Არ დაუშვათ გამდინარე წყალგამაცხელებლის მონტაჟი და ექსპლუატაცია ისეთ კორპუსებში, რომელთაც არ გააჩნიათ საკვამლე არხები. Გაზის გაჟონვის შემთხვევაში დარეკეთ ნომრებზე 25 53 55 52 21 81 90. Ზემოთ აღნიშნულის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში პასუხისმგებლობა ეკისრება გაზდანადგარის მფლობელს. Cronica პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას სამართალდამცველებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად მოქალაქე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებული სპირადი შხრეკის 118 შეკვრა დაფასოებული ნარკოტიკული ნივთიერება ამოიღეს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. Shinagan Sakmeta Saministros Centraluri Criminaluri Poliției Departamentis Imeretis Samkhareo Samartvelos Tanamshomleba Chatarebuli Sagamodzebo Ghonizebebis Shedegat Mokalake Sabrzolo Masalis Shezena Shenakhvis Braldebit Daakaves. Samartaldamtsvelebma Kutaisi Daakavebuli Satskhorobelis Sakhildan AKM-is Sistemis Ieraghi da Sabrzolo Vazna Amoiges. Daakavebuli Aghiarebs Chadenil Danashauls. Rustaveli მოჭიდავეების წარმატება ბათუმში გამართულ ლევან შავაძის სახელობის ტურნირზე შეჯიბრში ქართველ სპორტსმენებთან ერთად სომხეთისა და თურქეთის მოჭიდავებიც იღებდნენ მონაწილეობას. Პირველობა 76 კილოგრამ წონით კატეგორიაში რუსთაველმა გიორგი ბოღლანაშვილმა მოიპოვა. Მოჭიდავეები მზადება საქართველოს პირველობისთვის განაგრძობენ. Calac Batumși, Chatara Respublicului Turnire, Mizunele, Arsuși, Europis Championis, Levan Șavazi Sahelubis. Sadat, Monațele Obazgebulub de Tormeti Gundi, am Tormeti Gundan, Armadgele Bihme, Sasum Hetidan, de Turketidan. Sadat, ce înțelegi, Bihme, Monațele Obazgebulub, Huti Mucidavi și Madgele Lubit. Achidan, Piruele Adgele Daikava, Samos de Texas, Tonit Kilogram, categoria și Gheorghi Bolgașulma. Ჩვენ დღეისათვის ამ შედეგით კმაყოფილი ვართ და ჩვენ ძირითადი მზადება მარტისთვისათვის მზადებით საქართველოს პირველობისათვის. მივიღეს საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობა, ვიჭიდავე სამი შეხვედრა, დავამარცხე თურქი და ქართველი მოწინააღმდეგეები. Ყველაზე თურქი და სომხი მოწინააღმდეგეები. Ყველაზე ძალიან გამიჭირდა ადგილობრივ მოჭიდავესთან ბათუმელთან. Așcăra operațiunii de tămâmărcă teucșumeti tăti. De Vatican și sazai moxtui sa xurabam deram de mesati tadre romis pap ma gadam gari papi Benedicte moi nahulam. Şahodra nahevar saat gagrzeldam. Şahodra şemdek pap ma agnishnarom otxmatsta eksitlis gadam gari papi tavs gargat grdnobza. Çam telo basaruci ves Benedicte mete xmete pirvali papi a ukanaskneli. Eksitlis ganvalo bashi vins katolikuri eklesis xemzvanalo baze uari tavat tkwa mizezat. Çam telo basandaka şobuli probleme bitasakhelda. Ეგვიპტეში პოლიციის განყოფილებას დაესხნენ თავს დაღუპულია 14 ადამიანი, 100 კი დაშავდა გავრცელებული ცნობით პოლიციის შენობასთან დანაღმული ავტომანქანა აფეთქდა შესაძლო ასაფეთქებელი მოწყობილობების შენობის გარშემო რამდენიმე ადგილას ყოფილიყო დამონტაჟებული. Ამ დრომდე მომხდარზე პასუხისგებლობა არცერთ დაჯგუფებას არ აუღია.
Ati ადამიანი დაიღუპა თურქეთის ქალაქ იზმირში გემიჩაძირ შედეგად დაღუპულთა შორის 8 სამხედროა. Დაშავებულია 17 ადამიანი, ამ დრომდე უცნობია მომხდარის მიზეზი. Მიმდინარეობს გამოძიება. Კომპანია, რომელმაც გემი შეაკეთა, აცხადებს, რომ ის მთლიანად გამართული იყო. Oamindoba Europa și englezii gadaugebel matzume ma probleme bisecna. Moșlilia sagzao infrastructura tsqaldido bisgamo gadaido ramdenime avia da sarkinikso reisits oamindoba saprangechits. Shtormi shedegat 1 adamiani daigupa arian dakargulebits. Ahal ki nakhot rogor amits varaudoben sinoptikosebi khval chvens regionshi. Salcat 30 plus 2 graduse, ghamit ki minus 10 graduse, tetri tsqaroshi 30 plus 7, ghamit minus 1 graduse. Manishi 3 graduseomde gatveba dvisit, ghamit minus 10 bolneshi, 30 plus 10, ghamit minus 1 graduse, marneobshi plus 10 dvisit, ghamit minus 1 graduse, tbilishi 30 plus 10, ghamit ki 0 graduse. Kardabashi plus 10 dvisit, ghamit minus 1. Rustavshi plus 10 graduse dvisit, ghamit minus 1. Cronica mi-a dat rulă bulia, m-a dat la bacura trebuie să-i snahomtesc.